ცეღაბაიშვილი, 6 წლის. ვსწავლობ ბათუმის მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და კრივი. მე ფეხბურთზე არ დავდივარ და 10 წელს შევალ. ვთამაშობ მეკარის პოზიციაზე. მე ძალიან ბევრჯერ გადამირჩინე ჩემი კარი გოლისგან. აგერ ვიყავი და ცხრიანი ბურთი ასე მოდიდა და მე მოხსენია ვარდიზე. მე კარგი კი ვარ, მაგრამ გოლები მაინც გამაქვს. უკვე გატანილი მაქვს 15 გოლი. აგერ ვიყავი და ასე ბურთი მოდიოდა და ასე ავარდი, მერე მოხსენი, მერე კიდე მოდიოდა მოხსენი, ხსნენი და მერე მეც გოლი ჩემი ანთ დავარტყი, მერე გოლი გაიტანა იმდენი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის კვარაცხელია. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. ჩემი ოცნება არის საქართველოს ნაკრებში ვითამაშო. მინდა მქონდეს ლურჯი ფორმა, უკან ეწეროს მათე ხაბაიშვილი 7 ნომერი. ჩემი კარიერა ასეთი წამომდგენია. ჯერ ვითამაშე ბათუმის დინამოში, მერე გადავალ რეალ მადრიდში. კარიერას დავასრულებ, როცა ვიქნები 40 წლის. ასევე ძალიან მიყვარს კრივი, მაგრამ არ დავდივარ. მამამ დამპირდა მავარჯიშებს ცოტა ხანში. ვაპირებ რომ გავაკეთო აჯიმიანი და ბუქნები. ტელევიზორში ვნახე და ძალიან შემიყვარდა ეს სპორტი. მე მინდა გავხდე საქართველოს ჩემპიონი. შემდეგ უნდა გავხდე მსოფლიო ჩემპიონი და ვასახელო საქართველო. ქუჩაში არ მიჩხუბია და არც ვაპირებ რომ ვიჩხუბო. იმიტომ რასაც ვისწავლი დარბაზში უნდა გამოვიყენო. მაქვს უძლიერესი მარჯვენა დარტყმა. თქვენ რო ახლა და გარტყათ გაქცი. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ ძალიან კაი მასწავლებლები ყავს, ბავშვებიც და არ ჩხუბობენ, თამაშობთ სპორტზე და ასე ვერთობით. ჩემ კლასში ყველაზე მხიარული არის ცოტა. ყველაზე მშვიდია ცოტა ჟღენტი. ყველაზე ცელქია ტასო. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ხათუნა ხოფერია. ძალიან კარგი მასწავლებელია. გვასწავლის, კიდე სპორტზე გვიყვანს, მას არ გვიყვირის, გვასწავლის, შესვენებას გვთხოვნდის ყოველ დღე. შესვენება, მას საჭმელები გვაქვს არ გვიყვირის და ვჭამთ. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. ახლა მინდა ვიყო 14 წლის, იმიტომ რომ მე ვიყო საქართველოს ჩემპიონი კრივში. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი და იკო, ჩემი დედა, ჩემი მამა, ჩემი ბაბო და ჩემი ბებო. კიდე მინდა ვყავდეს ორი ძმა. ჩემი და არის 11 წლის და ჰქვია ნუცა. ნუცა არის ძალიან ჭკვიანი გოგო, აზრიანი, კარგი. როცა დგება ყველაფერს აკეთებს, იხეხავს კბილებს და არ დამავიწყდეს, ძალიან ლამაზია. მამიკო არის სიმპათიური, მიყვარს, ყველა გოლიანია, ყველაფერია. მიყვარს ძალიან. დედა არის ძალიან ლამაზი და აქვს ძალიან კარგი ხასიათი. არის უსაყვარლესი და ძალიან კარგი საჭმელებს აკეთებს. ჩემი საყვარელი საჭმელია მაკარონი. ბაბოს და ბებოს ერთმანეთი ძალიან უყვარს. ჩემი აზრით ბაბოს უყვარს უფრო ბებო. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია ქართული. ჩემი სიყვარული წიგნია ქართული დედაენა. სამოგზაურო სიამოვნებით წავედოდი ბაკურიანში. ჩემი საყვარელი მულტფილმია ტომი ჯერი. ასევე ძალიან მიყვარს ზღაპრები. ჩემი სიყვარული ზღაპარია წითელქუდა. ჯადოსნური ჯოხი რომ გქნდეს გავხდებოდი სუპერმენი. ვეღარ მომიგებდა მერე კრივში. ჩემი ოცნების საჩუქარია შავი ბუგატი. წინა ნაწილმა დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვისთან ერთად გაუფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავუფრინდებოდი მამასთან ერთად. შემდეგ ბავშვს უტოვებ ასეთ კითხვას. რატომ მყვარს საქართველო? მაგალითად მე იმიტომ რომ მიყვარს საქართველო, ძალიანზე კარგია, ნაზია ყველაფერია. ბედნიერება არის ასეთი კარგი ოჯახი და ასეთი კარგი მანგანი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.